ძალიან საინტერესო თემა მინდა შემოგთავაზოთ. მეგობრებო, მეც იმდენი რამე აღმოვაჩინე ამ თემაზე მუშაობის დროს, იმდენი საინტერესო ფაქტი, რომლის შესახებ წარმოდგენაც არ მქონდა. მე მგონი, ყველამ უნდა ვიცოდეთ იმის შესახებ, თუ როგორი სახელოვანი ადამიანები ყავდა ქართულ ანიმაციას გულისხმობ. Аба ту იცოდით, როგორია ქართული ანიმაციის ისტორია? Მე არა. Ძველი ქართული ანიმაციური ფილმები დღესაც პატარა მაყურებელზე დიდ შთაბეჭდილებას ახდენს, ჩემი შვილიშვილებიდან გამომდინარე ამას ვადასტურებ. Უпрост თაობას კი ნოსტალგიური მოგონებები გვაქვს. Სოფლის მაშენებლები, სიზმარა, ლომი და კატა, ბატიტასიკო, რა ვიცი, რომელერთი ჩამოვთვალო იმ ანიმაციური ფილმების არასრული ჩამონათვალია ეს მხოლოდ, რომლებზეც არაერთი თაობა აღიზარდა. Ჩვენი ულამაზესი და უსაყვარლესი ნინა ოთარაშვილი შემოგვიერთდა, რომელიც ამ თემაზე უფრო დაწვრილებით მოგიყვება. ნინა, მოგესალმებით და გისმენთ ყურადღებით, იმიტომ რომ ვიცი რომ მაყურებელსაც ძალიან აინტერესებს. გამარჯობა. შუადღე მშვიდობისა, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს და გეტყვით რომ შენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი თემა ანიმაცია და მინდა რომ ქრონოლოგიურად მივყვეთ და გავიხსენოთ თუ საიდან იწყება ქართული ნახატი ფილმების ისტორია. Თუ იცოდით რომ 1936 წელს შეიქმნა საქართველოში პირველი ანიმაცია, რომელიც იყო არგონავტები, იგივე კოლხი და ზოგადად გეტყვით რომ ეს იყო პირველი ნახატი ფილმი და ცნობილი ქართველი მხატვრის ლადო გუდიაშვილის მარტო ეს სახელი და გვარიც უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს რომ თუ როგორი მნიშვნელობის ანიმაცია იყო ქართული ესე ვთქვათ ფილმების ისტორიაში და ლადო მუჯირს ეკუთვნის ეს ანიმაცია ასევე გეტყვით რომ ეხებოდა კოლხეთის დაბლობზე მიმდინარე პრობლემებს და ასევე ციტრუსის გაშენებას. კი, შეუძლიათ ნახონ და ნახავენ როგორი ორიგინალური გადმოცემის უნარია ქართული სტილი. თქვენც ალბათ მართლა ძალიან მსხვა და გეტყვით რომ ეს არის პირველი ნახატი ფილმი და სწორედ ლადო მუჯირს ეკუთვნის ასევე პირველი ფერადი ნახატი ფილმი ჩიორა, რომელიც საზოგადოებრივ დღემდე არ შემოგვჩა და არ წარმოგინე 37 წელს გამოვიდა დისნეის პირველი ფიფქია და 7 ჯუჯა. Да, ჩვენ 25 წელს უკვე ქონდა პირველი ნახატი ფილმი, რომელსაც ერქვა კოლხი და იგივე არგონავტები და გეტყვით რომ ლადო მუჯირი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფიგურა იყო ქართულ ანიმაციაში, თუმცა ლადომ მთელი ცხოვრების განმავლობაში უნდოდა რომ გადაეღო ვაჟებშაველას ჩხიკთა ქორწილზე ანიმაცია, თუმცა ეს ცხოვრებაში ვერ შეასრულა და თავისი ამბობენ რომ სიკვდილის საერთელზეც ამას ნატრობდა, რომ აი ჩხიკთა ქორწილი უნდოდა რომ გადაეღო და ეს მისი ესე ვთქვათ სურვილი შეასრულა ქართველმა რეჟისორმა და მსახიობმა არკადი ხინთიბიძემ, რომელმაც 1957 წელს გადაიღო ჩხიკთა ქორწილი და დამერწმუნებით რომ ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ანიმაცია ქართული ანიმაცია. არაფრით არ ჩამოუვარდება დისნეის ფილმებს ნამდვილად. ნამდვილად და მერი დავითაშვილს ეკუთვნის ამ ანიმაციის მუსიკალური მხარე, რომელიც ალბათ ყველას გვახსოვს. არკადი ხინთიბიძე მართლა გამორჩეული ადამიანი იყო ქართულ ანიმაციაში, მან ასევე ეკუთვნის მტრობა, რომელიც უილიამ შექსპირის რომეო და ჯულიეტას მიხედვით არის შექმნილი და ესეც ფრინველებზია ეს ანიმაციაც და ასევე ჩემი დროის ყველაზე საყვარელი. ჩემი ფავორიტია. კი, ჩემიც ალბათ, ნუ მე კი 2000-იანების ბავშვი ვარ, თუმცა ჩემ დროსაც ძალიან აქტუალური იყო და პოპულარული წუნა და წრუწუნა. სწორედ ეს არის ღირებულება, რომ შენი თავობისთვის, ჩემი თავობისთვის არ დაკარგა ღირებულება და ჩემთვის ნინა არის უმთავრესი მუსიკა ანიმაციაში. კი, ნამდვილად. აი, აბსენტი საგარელის ეს არაჩვეულებრივი გენიალური მუსიკა. ბიჭო, უცოლოდ გამომღერი და გადაედა შესაძლოა, გადასარეთ. ნამდვილად. შემდგომ უკვე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი იყო 1960-იანი წლები, როდესაც უკვე გამოჩნდა ვახტანგ ბახტაძე და პირველი თოჯინური ანიმაცია სიკო და ნიკო შექმნა. ესეც აკაციფულებული არ გვაქვს სამწუხაროდ, თუმცა საეტაპო ამბავია და მინდა რომ ჩვენმა მაყურებელმა იცოდეს. შემდგომი ანიმაცია არის ომოდა მოდა, რომელიც მეც თქვა შეიძლება პირველად ნახე და ერთგვარი ქრონოლოგიურად ასახავს როგორ ვითარდებოდა მოდა უძველესი ხანიდან, ну იმ დროის დღემდე 1960-იან წლებამდე და სხვადასხვა პერიოდს, აი უძველესი ხანიდან და მე მგონია რომ შემეცნებითიც არის და ბავშვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის
анимация без нахва. Да болос миндаром китхрат гогик асрадис. Албат Элатроис Элазесапарели мультфильме, а тес фасот хмазарват озгамовида. Тауиз гундаром осадскуя мецуимад мовалда. Музыка сапормепс Александре Басилая. Да мгонером эртерти мишнолованы амбави ам анимации шисторит. Музыка, да мане тададзем гэрис мемгонит. Овел нахвазев тирот. Ме. Овел Нахот. Ез Никола Самкаруа, беври бардит, миуц ромелит сиқварулит, легендебита да севдит, ромелит мише мокмедеба султанстевда. Нико Пиросмани амджерад мецхамеде меоце саукунис Тбилиши сеирнобс, да диорамас дроебит чвенц им периодчи гадавқаварт. Эски мевар Нина Отарашвили, шуадгэ журналисти да диорамас продюсери. Эски коте Нинуа ам миниатурули самқарос шемкнели. Амбауицеба машин родесец котем гадацвитаром шекна пирвели тоджинури анимация Николазе. Чвен мовикет конкурси ахалгазули шемокмедебити стартапебис да давицет мушаоба, ромелиц даахлобит сами тве гагрзолда да сул мале картвел макурабел сашуалеба икнеба ихилос пирвели тоджинури анимация Нико Пиросманзе. Сулет шемтховит гадацвите ром эс анимация гамекетебина Пиросманзе. Тавидан шемешин да ром цуди аргамасули орадган. Рогорц Хелованс, Диди Пасхов Геллобан Конда, Маграм Саволо Джамши, вам опро, мы ам анимации с этой авторией. Когда вы без дроис могли бы смизнить, когда отходите гамекете бина механикуры инвентаре, а вот сходите из квили ромелиц, синам дулешип квауз, гергилс, квилис пактурамде, а себе, а шею к мне миаргане, да арганши чавам монтажи матаре блицера. Сценарзе мушаобис дрос ძალიან ვცდილობდით, რომ ორივეს გამოცდილება ჩაგვერთო ამ ყველაფერში. Ერთ-ერთი გადაღების დროს მახსოვს, რომ ლეონიძის ქუჩაზე თავისუფლების მოედნიდან რომ ადიხარ, სწორედ იქ არის ლეგენდის თანახმად მარგარიტას სახლი და ეს სადარბაზო კოტემ შეძლო, რომ სრული სიზუსტით აღედგინა, რომელსაც აწერია სალვე და მგონია, რომ ერთ-ერთი მთავარი ამბავი ჩვენი ანიმაციის სწორედ ეს დიორამა. Сам განზომელი ბენდი ორამაზე მუშაობა, ჩემთვის არის განტვირთვის საშუალება, როდესაც ვბრუნდები სახლში დაღლილი, ჩემ პატარა სახელოსნოში ჩავიკეტები, სადაც ძალიან სწრაფად გადის დრო და ვქმნი პატარა მინიატურებს. Миниатурების შექმნის შემდეგ გამიჩნდა სურვილი, რომ ეს ყველაფერი ამემოძრავებინა, საბოლოოდ დავამოძრავე და გამოვიდა stop motion ანიმაცია. Саболо ჯამში შევქმნით 10 მეტი პავილიონი, გავაკეთე 6 გმირი და ყავს ძალიან უპრეტენზიო გმირები, შეუძლიათ 24 საათის განმავლობაში იყვნენ გადასაღებ მოედანზე, მაგრამ ხშირად ზიანდებიან და გვიწევს მათი შეკეთება. Ეს იყო ჩემი პირველი გამოცდილება სცენარზე მუშაობის. Ძალიან საინტერესო იყო იმ ფოსაზრისით, რომ ბევრი სცენა შექმნა კოტემ და ყველა სცენაში უნდა გაგვიცოცხლებინა ის ემოცია და ის ამბავი, რაც ზოგადად მოიაზრებს ფიროსმანის შემოქმედებას და არ უნდა დაკარგულიყო ეს ქართული ხაზი და ის ავთენტური, ასე ვთქვათ, შემოქმედება, რაც Нико Пиросманს აქვს.
Diorama Productions-ი აპირებს შექმნას ბევრი stop motion ანიმაცია და ძირითადად ჩვენი ანიმაციები იქნება ქართულ თემატიკაზე. Diorama-ს ახალი თოჯინური ანიმაცია თითქმის მზადაა. პროექტის მონტაჟის რეჟისორი ანი ჯობავა, რომელიც უამრავ ფოტოს ერთ ანიმაციად აქცევს და სულ მალე ნიკო ფიროსმანის შემოქმედებით გზას თოჯინურ ანიმაციად ვიხილავთ. Николазе მუშაობის პროცესი გარდა იმისა, რომ მონტაჟურად იყო რთული და საპასუხისმგებლო, მან კიდე მეორე ამბავია, რომ ნიკალაზე ამონტაჟებ. ადამიანზე, პერსონაჟზე, რომელიც კოტემ შექმნა და ჩემთვის ეგ უფრო საპასუხისმგებლო იყო. აქ მქონდა მთავარი ვალდებულება, ასე ვთქვათ, ის რომ რაც კოტემ კადროპრივა შექმნა, ის უკვე გავაცოცხლე ჩემი ნიკალა, გავაცოცხლე ამ სამონტაჟოში უკვე ხმები. თუნდაც ნიკალას გავლა, თუნდაც ნიკალას დალევის ეს ხმები. ამ გუნდთან ერთად მუშაობით მივხვდი, რომ აი ეგ არის მთელი სიამოვნება, რომ ყველა ამ გუნდში თავის საქმეს აკეთებს და ყველა ცდილობს, რომ საერთო ბოლო პროდუქტი იყოს საუკეთესო. Და მე მგონია, რომ ამ გუნდმა და ჩვენმა გუნდმა ეგ შეძლო. Амбави აქ არ სრულდება. ნიკალა კიდევ ერთხელ მოგუყვება ამბავს მიუძღმელ სიყვარულზე და შემოქმედებაზე, რომელიც ყველანაირ დროს უძლებს.